დავხატოთ Boo Basket. ძალიან მარტივად იწყებთ ხატვას, ვხატავ ნახშირის ფანქრით და აი ესე ძალიან მარტივი ფორმები. აქ ხელები ექნება და აქ დავაჭერინოთ უკვე კალათა. შემდეგ გააფერადეთ და გადაიყვანეთ და ასევე გააფერადეთ ცისფერი ტონით თვითონ მოჩვენება, გადაიყვანეთ კარგად და ცალი გვერდიდან შეიტანეთ უფრო მეტი თეთრი ტონალობა. კარგად გაამთლიანეთ, ზოგ მონაკვეთებში დაჭირდება ჩამატება. და დაიწყეთ ქუდის დახატვა. ავიყენებთ ცისფერ ტონს თავიდან და შემდეგ შემაქვს უკვე იასამისფერი ტონი. შეგიძლიათ სხვადასხვა ფერები შეიტანოთ. ვარსკვლავს ჩაუხატავ უკან მთვარეს და დავიწყებ თვალების დახატვას. მე ვხატავ ესეთი ფორმით, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეცვალოთ და უბრალოდ მრგვალი თვალები ჩაუხატოთ. კალათასაც ჩაუხატავ პირს და თვალებს და ჩავხატავ შიგნით რაღაც მარტივ მინიშნებებს. ვითომ გამფეტებს. ჩავამატებ ნარინჯისფერ ტონს, ქუჩიც ცისფერ ტონებს და უკან ჩავხატავ ვარსკვლავებს. გავუკეთებ წარწერებს და ესეც ჩვენი ჰელოუინის ნახატი. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოგჩეს ვიდეოები.